აა, კოსმოსური ხომალდია მოვიდა, კოსმოსური. აი ესეთი დიზაინი, ეს რომ აჩუქო ახლა ამას როგორ გავიკეთებ, გაფიცებ რა. რა არის ეს? რა არის ეს? რა ვქნა, მე ვერ გავიკეთებ და. რაღაც არტ კონცეფციით შექმნილი მაღაზიაა. ესენი უცხო პლანეტელებს გვანან გენაცვალე, მე არ ვიცი. და სათვალეებიც არის რაღაც ძალიან დიზაინერული. მაგალითად ეს. ნუ ეს გამწონს, ესეც კარგია. რაღაც მაგარი რაღაცაა. ესენი ყველაფერი მოძრავია. Yeah, I'm curious because it looks very fake. And was that all done in the studio? ეს არის მაღაზია, ესე იგი რაღაც არტ სტილში გაკეთებული. აგერ სათვალეები აწყვიან. ნუ აკეთებს ესე. ჩემთვის ეს გაფორმებაა მეტად საინტერესო. და რეკლამას აკეთებენ სათვალეების. მე ეს ბრენდი პირველად გავიგე, სიმართლე რო ვთქვა, ეს Gentle Monster-ი არ ვიცი რა იყო, ნინო იცოდა ბურჭულაძემ და იმას ჰქონდა რომ წამოსულიყავით, შეეძინა. მოიყვანა გიდმა რაღაც არტ კონცეფციურ მაღაზიაში..